ჩემთან მოვიდა გიორგი ბეგიაშვილი და მითხრა რომ გამოდი მაიდან ქართული ოცნები და თავი დაანებე საერთოდ მაგათ და თორე შენზე რაღაცეები არისო და ბრალდება რაღაცეები მეთქი რა ბრალდება მეთქი გიორგი ბეგიაშვილი არის ჩვენი უბნის რწმუნებული ხო და მოვიდა ჩემთან ესე მითხრა თავი დაანებე მაგებს მაგათ საერთოდ გამოდი მაგ პარტიიდან თორე რაღაცეები გბრალდება მე უთხარი რაღაცეები მაინც რა მბრალდება ხო უნდა ვიცოდე რა წისქვილიდან არის დაკარგული ხორბალი ფქვილი და თავს თუ არ დაანებებო მე ცუდად იქნება უკვე საქმე დაახლოებით 20 დღის წინ მუშაობა დაიწყო ქართულ ოცნებაში კარდაკარის პროგრამაში და იმის შემდეგ 3 დღის შემდეგ უკვე ჩემთან მომიგზავნეს ხალხი და მითხრეს გამოიყო მეუღლე იქ ქართული ოცნებიდან. ჩემი მეუღლე ნანა მოსაშვილი. რადგან მე უარი უთხარი კი. მერე კიდევ და რამოდენიმე კაცი მომიგზავნეს დაახლოებით 10 ადამიანი. და მე მუქრებოდნენ. დაგიჭერთო. ორმა ადამიანმა მითხრა რომ პირადად ნუგზარაბულა შვილმა გამოგზავნაო. რომ უთხარიო რომ გაჩერდესო რა. Ოკაცა, შეგატოფეთ და ბატონ დიეს ვერანაირად ვერ უკავშირდება. რომ ხალხო მომო. ხო, მე მგონია უკავშირდება. თუ გამართული და არ მეჩელო თავისუფლად შე დაიჭერს კომპიუტერი. თქვენ თან რომ ჩავიწერო კომპიუტერი გაგვიწერო. მე არა ვარ უკავშირდება. საერთოდ არ გაქვს ინფორმაცია ამ ადამიანთან ახორციელოთ რა. არ ხალხო მომო. ოჩ და უნდა ვაშ და სხვა ადამიანები გუშინ და რა. ნამდვილად არის.